ლევან მგალობლიშვილმა აფხაზეთის საინფორმაციო ანალიტიკური ცენტრის ჟურნალისტებს პროფესიული დღე მიულოცა. აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარემ ორ ჟურნალისტს გულია და ჭკადუას და ნმო სიდიანს აფხაზეთის მთავრობის სახელით მადლობის სიგელები გადასცა. გულია და ჭკადუა აფხაზეთის თემაზე მრავალი წელია მუშაობს. ნმო სიდიანი კი აფხაზეთის ქართულენოვან ტელევიზიაში ოპერატორად მუშაობდა და ომის ამსახველი არაერთი ცნობილი კადრის ავტორია. თუ როგორ იქნება და რას დღეს არის ქართული ჟურნალისტიკის დღე, სწორედ ამიტომ მე გადავწყვიტე მოსულიყავი აფხაზეთის საინფორმაციო ანალიტიკურ ცენტრში, მიულოცე ჩვენს პროფესიონალ ჟურნალისტებს დღევანდელი დღე. განსაკუთრებით ჟურნალისტებს, რომლებიც არიან აფხაზეთიდან, ისინი ათწლეულების მანძილზე იკვლევენ ჩვენს მრავალსაუკუნოვან ისტორიას და გადასცემენ მას ჩვენს მომავალ თაობას. მე განსაკუთრებულად ქედს ვიხრი მათ წინაშე. ეს არის საქმე, რომელსაც ჩვენ ჯერ კიდევ აფხაზეთიდან ვემსახურებით, როცა ძალიან ახალგაზრდები ვიყავით და დღემდე ამ სამსახურში ვართ, რომ ჩვენს მხარეს, ჩვენს ქვეყანას ვემსახურებით. ძალიან დიდი მადლობა მთავრობის თავმჯდომარეს ბატონ ლევანს ჩვენი დაფასებისთვის.